ძალიან მნიშვნელოვანია ინკლუზიური განათლების მეორე საერთაშორისო კონფერენცია, ვინაიდან ვფიქრობთ, რომ იგი განსაზღვრავს ინკლუზიური განათლების სფეროში მნიშვნელოვან ტენდენციებს, რაც იქნება აქტუალური მომავალი მინიმუმ 5 წლის განმავლობაში, ვინაიდან მნიშვნელოვანი სტუმრები არიან წარმოდგენილი და თავად თემატიკა არის მიმართული აქეთკენ. ყველაზე პირველი, ასე ვთქვათ, თემა, რომელიც გაჟღერებული იქნება კონფერენციაზე, ეს არის ინკლუზიური განათლების ხედვა და ფილოსოფია, ვინაიდან საქართველო უფრო წინ წავიდა მის ხედვაში, ვიდრე ეს ადრე იყო. და ინკლუზიური განათლების სფეროში აღარ მოიაზრება მხოლოდ და მხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ინტეგრაცია, არამედ ინკლუზია უკვე გულისხმობს კარგად დაგეგმილ საგანმანათლებლო პროცესს ყველასათვის, და პირველი სეგმენტი სწორედ ამას დაეთმობა. მეორე მნიშვნელოვანი კომპონენტი, რაც აქცენტი არის კონფერენციაზე გადატანილი, ეს არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა პროფესიული განათლება, ვინაიდან ეს აქტუალურია ორი თემაა მიმდინარე პერიოდში და მათი დასაქმების შესაძლებლობები. და სწორედ შოტლანდიელი და ინგლისელი მთავარი მომხსენებლები ისაუბრებენ ამ საკითხებზე, ვინაიდან ისინი არიან ძალიან გამოცდილი მკვლევარები ამ მიმართულებით და წლების განმავლობაში ევროპაში ხელმძღვანელობდნენ მხარდაჭერითი დასაქმების კომპონენტს. და ესეც ახალი ტენდენციაა ჩვენ ქვეყანაში და ჩვენ ინიცირება გავუწიათ ამ საკითხს განათლების სამინისტრომ. ყველაზე მსხვილი სეგმენტი ეს იქნება უკვე შეჯამება ამ პროცესებისაც აქამდე გაკეთებულა ინკლუზიური განათლების სფეროში საქართველოში, ის ტენდენციები რაც საერთაშორისო მასშტაბით არსებობს და როგორ ვაპირებთ კონვენციით დაკისრებული ვალდებულებების შესრულებას. ანუ ჩვენ განათლების სამინისტრო აქტიურად ისაუბრებს ამ საკითხებზე. კონფერენციის ფორმატი არის, ასე ვთქვათ, პლენარული სესიები, სადაც ყველა 300 ადამიანი ესწრება და ისმენს, და უფრო კონკრეტულად იქნება პარალელური სესიები, სადაც დაინტერესებული მხარეები ჩაუღმავდებიან სხვადასხვა თემატიკას და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი რაც იქნება მხარდაჭერითი დასაქმების საკითხი. გარდა ამისა მოწვეულები არიან მშობლები, არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც აღნიშნული მიმართულებით მუშაობენ, და ძალიან მნიშვნელოვანია, ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია ის, რომ გაისმება ამ კონფერენციაზე თვითონ სტუდენტის ხმა. ანუ ჩართულები არიან არამარტო საგანმანათლებლო საჭიროების, არამედ შეიძლება ტიპური განვითარების სტუდენტებიც პროფესიული სასწავლებლებიდან, და ისინი ლაპარაკებენ, როგორია მათი პროფესიული განათლება დღეს და რა რეკომენდაციას გაუწევდნენ ისინი სახელმწიფო სამმართველოებით. ძირითადად კონფერენციის ორგანიზებაში ჩართული არის პროექტის ადმინისტრაცია. მზადება გულისხმობს კონფერენციის გზამკვლევის დაბეჭდვას. გვაქვს ძალიან ბევრი შესყიდვის პროცედურა განსახორციელებელი. ჩვენ 300-მდე პირი ყავს კონფერენციაზე მოწვეული. გვეყოლება დელეგაცია ნორვეგიის განათლებისა და კვლევის სამინისტროდან 16 სტუმარს ველოდებით, მათ შორის იქნებიან ძირითადი მომხსენებლები დიდი ბრიტანეთიდან. გვექნება ყველა კონფერენციის მონაწილესთვის მცირე სუვენირები, რომელიც დამზადებულია თვითონ პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულების მიერ და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ორგანიზაციის მიერ. ეს არის ხელნაკეთი ნივთები, რომელიც ყველა კონფერენციის მონაწილეს გადაეცემა. გვახარებს ის, რომ ჩვენთან ერთად კონფერენციას გეგმავენ და ორგანიზებაში მონაწილეობას იღებენ მოხალისე სტუდენტები და სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირები, პროფესიული სასწავლებლების კურსდამთავრებულები, რომლებისთვისაც ძალიან კარგი გამოცდილება არის, არიან სფეროში ჩართულები, საკმაოდ მნიშვნელოვან და მათთვის საინტერესო ინფორმაციას ღებულობენ ინკლუზიური პროფესიული განათლების შესახებ, და მეორე გარკვეულ პროფესიულ უნარჩვებებსაც იძენენ, რაც ნიშნავს, ვთქვათ, გუნდური მუშაობა, დროის მენეჯმენტი. ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების კონე პირებისთვის. მოხარული რომ ჩართვა როგორც სპეციალური განათლების სამაგისტრო პროგრამის მაგისტრანტი. მე და ანა ერთად ვმუშაობთ კონფერენციის ორგანიზაციის საქმეებში. ფუნქციებს ერთად თანაბრად ვინაწილებთ. ჩვენ ბადიჟების სტუმრებს ვურეკავთ, უგზავნით მოსაწვევებს, სამკერდო ნიშნებს ვამზადებთ ერთად და საბოლოო სიას ვადგენთ სტუმრების.